BMG შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა სამცხე ჯავახეთში პროსტიტუციაში ჩაბმის ბრალდებით 11 პირი ამხილეს. დეტალები რამდენიმე წუთში. BBC-სა და Euronews-ის შემდეგ აჭარის რეკლამა წელს პირველად ტელეკომპანია Deutsche Welle-ს ეთერით გადაიცემა. 13 ყველაზე უცნაური შენობა საბჭოთა კავშირიდან, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს. Business Insider-ის ინფორმაცია ნარატივით. თუ ამ პიროვნებას პასუხისგებაში არ მისცემენ, კამერების წინ ვაცხადებ, რომ თავად ვიზრუნებს საკუთარი თავის დაცვაზე. ამის შესახებ ტელეწამყვანმა ინგა გრიგოლიამ თბილისის პოლიციის მთავარ სამმართველოში შესვლამდე განაცხადა. მისი თქმით, სახელმწიფო მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ვერ უზრუნველყო მისი დაცვა და შინაგან საქმეთა სამინისტროსგან მოითხოვს დაუყოვნებლივ მოხდეს კანონით გათვალისწინებული ყველა ზომის ამოქმედება. ტელეწამყვანმა სოციალური ქსელის Facebook გვერდზე ვრცელი წერილი გამოაქვეყნა, სადაც საუბრობს, რომ მას უცნობი მამაკაცი 2011 წლიდან ურეკავს, მასზე ფსიქოლოგიურად ძალადობს და ფულს თხოვს. ტელეწამყვანი აღნიშნავს, რომ ამ პოლიციას რამდენჯერმე მიმართა, თუმცა მაშინ ადევნების შესახებ კანონი მიღებული არ იყო და მისი საკითხი რეაგირების გარეშე დარჩა. გრიგოლიას განცხადებით, თავდაცვის მიზნით ის დღეიდან იარაღს ატარებს. ინგა გრიგოლია გუშინ 7 საათის განმავლობაში იმყოფებოდა დაკითხვაზე, მოვლენების განვითარებას დავალებდებით და ცხადია, ვიქნებით მოვლენების ეპიცენტრში. სულ რამდენიმე წამში უკვე სტუმრების შესახვედრად და ამბის თხრობისთვის ვემზადებით, ცხადია, უნდა ვნახოთ სტუმრების ჩამონათვალი ანონსის საშუალებით ილომშიდების. მორიგი ნარატივი და სამუშაო კვირის საწყისი სტუმრებთან ერთად. ნინო იოსელიანი, ჟურნალი Hello-ს მთავარი რედაქტორი. ნინო ჟვანია, პიანისტი და ეკა ჭაბაშვილი, კომპოზიტორი. სტუმრად ორშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია. ლანცა ლაღიძესთან ერთად. დღეიდან თბილისში საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ქვეითი პატრულის კორპუსი ამოქმედა პირველ ეტაპზე პატრულირებას ქვეით პატრულთა 10 ჯგუფი განახორციელებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საპატრულო პოლიციის ახალი დანაყოფის ძირითადი ამოცანა სხვადასხვა ლოკაციებზე ქვეყნის სტუმრებისა და საქართველოს მოქალაქეების უსაფრთხოების უზრუნველყოფა და მათთვის შესაბამისი საპოლიციო სერვისების მიწოდება იქნება. გარდა ამისა, ქვეით პატრულ ინსპექტორთა ერთ-ერთი ძირითადი ამოცანა ტურისტთა მიმართ ჩადენილი დანაშაულების გამოვლენა, მათთვის საქართველოში მოქმედი კანონების შესახებ ინფორმაციის მიწოდება, ასევე მათი გადამისამართება იქნება მომსახურების სპეციალურ ცენტრებთან. ეგრეთ წოდებული ტურისტული პატრულების თემას BMG-სთან უკვე გამოეხმაურა ტუროპერატორთა ასოციაციის თავმჯდომარე ია თაბაგარი. მისი თქმით, ეს ახლო აღმოსავლეთის ქვეყნებში საკმაოდ აპრობირებულია, თუმცა კარგი იქნებოდა საქართველოში ამის საჭიროება საერთოდ არ ყოფილიყო. მე მქონდა შემთხვევა, როცა ჩემს ტურისტს ფეხებზე ჩამოეკიდნენ და ფულს თხოვდნენ. ერთხელაც სახეში წყლის შესხმით დამემოქმედნენ, თუ ფულს არ მივცემდი, აცხადებს თაბაგარი. მისივე თქმით, ტურისტულ პატრულს გიდის ფუნქცია არ უნდა ჰქონდეს და ზუსტად უნდა განისაზღვროს მათი უფლება მოვალეობები. შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა სამცხე ჯავახეთში პროსტიტუციაში ჩაბმის ბრალდებით 11 პირი ამხილეს. ამის შესახებ ინფორმაციას უწყების პრესსამსახური ავრცელებს. ბოლო ერთ კვირაში 9 ახალციხესა და ახალქალაქში ეგრეთ წოდებულ თურქულ ბარსა და 5 რესტორანში პროსტიტუციაში ჩაბმის საქმეზე საგამოძიებო ღონისძიებები ჩაატარეს. გამოძიების ფარგლებში აღნიშნულ ობიექტებზე დასაქმებული 63 ქალი მოწმის სახით პოლიციაში გამოიკითხა. დადგინდა, რომ დანაშაულში მხილებული პირები ქალაქ ახალციხეში და ახალქალაქში დროებით მფლობელობაში არსებულ ფართებს გასამრჯელოს სანაცვლოდ ცალკეულ პირებს პროსტიტუციისთვის უთმობდნენ. ისინი ასევე აღნიშნულ ეგრეთ წოდებულ თურქულ ბარებში მომუშავე სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსულ სხვადასხვა ასაკის ქალბატონებს პროსტიტუციაში მოტყუებით აბამდნენ, აღნიშნავენ შინაგან საქმეთა სამინისტროში. საქმეზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 253 მუხლის პირველი ნაწილით მიმდინარეობს. ამ მუხლით პროსტიტუციაში ჩაბმა ძალადობის ან ქონების განადგურების მუხარით, შანტაჟით ან მოტყუებით ისჯება ჯარიმით ან თავისუფლების აღკვეთით ვადით 2 წლამდე. BBC-სა და Euronews-ის შემდეგ აჭარის რეკლამა წელს პირველად ტელეკომპანია Deutsche Welle-ს ეთერით გადაიცემა. აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტის ინფორმაციით, მსოფლიოს გარშემო 195 ქვეყნის მილიონობით მაყურებელი საქართველოს, კერძოდ კი აჭარის საზღვაო და სამთო ტურისტულ პროდუქტებს ეცნობა. როგორც დეპარტამენტში აცხადებენ, გარდა აჭარის სატელევიზიო რეკლამისა, 2 ივნისიდან 9 ივნისამდე Deutsche Welle-ს სატელევიზიო სამოგზაურო ჟურნალი Check-in Meet Local მაყურებლებს აჭარაში ამოგზაურებს. გადაცემის ჟურნალისტმა ელიზაბეთ კოეტერმა, ბათუმელ კოკა მეგრელიძესთან
მამასთან ერთად ბათუმში ბოტანიკურ ბაღში, ქედის ვენახებში იმოგზაურა, მის ობიექტივში ასევე მოხდა აჭარული ხაჭაპურის მასტერკლასი და ქართული ფოლკლორი. ლელა წურწუმიას კონცერტი სახელმწიფო ბიუჯეტიდან 32,000 ლარით დაასუბსიდირეს კერძოდ პროექტ Checking Georgia's ფარგლებში საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია მომღერალ ლელა წურწუმიას კონცერტებისთვის დარბაზების ქირის ხარჯს გადაუხდის. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით ლელა წურწუმიას შოუ 20 მაისს ფილარმონიის საკონცერტო დარბაზში გაიმართა, ხოლო 23 ნოემბერს ბათუმის მუსიკის სახლში BMG-ის მომღერლის პროდიუსერს კახა მამულაშვილსაც დაუკავშირდა მისი თქმით სახელმწიფოს მხრიდან მსგავსი მხარდაჭერა ქართული შოუ ბიზნესის განვითარებისთვის მნიშვნელოვანია. სრული ანშლაგი გვაქვს, ბილეთების ფასი 10 ლარიდან იწყებოდა და მაქსიმუმ 80 ლარი იყო ყველა გაიყიდა, აღნიშნა წურწუმიას პროდიუსერმა. Business Insider.com-მა ამასობაში გამოაქვეყნა სტატია სათაურით 13 ყველაზე უცნაური შენობა საბჭოთა კავშირიდან, რომელიც ჯერ კიდევ არსებობს. სტატიაში ნათქვამია, რომ მე-20 საუკუნის შუა პერიოდის არქიტექტურა დიდი ეფექტურობით არ გამოირჩეოდა, რაც განსაკუთრებით ყოფილ კომუნისტურ ქვეყნებში ჩანს. მიუხედავად ყველაფრისა, იმდროინდელი შენობების უმეტესობა ჯერ კიდევ არ დაანგრეულა. 13 შენობის სიაში საქართველოს ბანკის ახლანდელმა შენობამ რიგით მეორე ადგილი დაიკავა. მაშინ ასევე მზადებით უკვე მორიგი საინტერესო ამბის თხრობისთვის, სტუმართან შესახვედრად ცხადია, დაგველოდეთ რამდენიმე წამში საინტერესო ნარატივი გველოდება. ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეტსახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1951 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამეურვერის სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს. რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში სამი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. ჟურნალ Hello 70 წლიანი ისტორია აქვს. საქართველოს არეალი კი 2016 წელს შეითავსა. კომპანიაში ქალების დასაქმება 90%-ს აღწევს. თუმცა მხოლოდ ეს ფაქტორი არ განაპირობებს მის წარმატებას და ღირებულებებს მსოფლიოს 90 ქვეყანაში. ქართული Hello-ს მთავარი რედაქტორი ნინო იოსელიანი დღეს ქალების ნარატივში ერთიანდება. უღრმესი მადლობა ნინო მობრძანებისთვის. არაჩვეულებრივად გამოიყურებით. განწყობად შესანიშნავი გვაქვს. თქვენი შემყურა ცხადია და ძალიან ბევრ საკითხზე უნდა მოვასწროთ საუბარი, რაც ძალიან მახარებს. ნინო, პირველი რაც თვალში მოხვდა ყველას ალბათ 90% დასაქმებისა ქალების მიმართულებით თქვენს არაჩვეულებრივ ჟურნალში. რა ბენეფიტები აქვს სწორედ ამას? როგორც თავად ახსენეთ, ეთერს გარეთ ერთი მამაკაცი ყავს მხოლოდ. ერთი მამაკაცი ყავს, რომელიც ძალიან პროფესიონალია თავის საქმის და აკეთებს ჟურნალის დიზაინს, მაგრამ სხვა დანარჩენი არიან ქალები, ჟურნალისტები, ფოტორედაქტორი, აღმასრულებელი რედაქტორი, მარკეტინგის სეილები. საინტერესოა მე მომწონს, რადგან საქართველოში დავაკვირდი, რომ ქალები საკმაოდ აქტიურები არიან, ენერგიულები არიან, არ ეზარებათ მუშაობა. რაღაცა რომ ვაკვირდები, უფრო განათლებულებიც არიან, იმიტომ რომ 90-იანი წლები იყო ეს წლები, როდესაც საქართველოში მამაკაცები უფრო ნაკლებად სწავლობდნენ, არ იყო სკოლებში სწავლებდა და ალბათ ის მოიტანა ამ ყველაფერმა, რომ დღესდღეობით ქალებს უფრო მეტი განათლება აქვს, მე რომ ვაკვირდები და უფრო შეუძლიათ. ჩემი დაკვირვებიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ეს სფერო, რომელიც არის, როგორც არის Hello
ეს არის lifestyle ჟურნალი, სადაც ჩვენ ვლაპარაკობთ თავის მოვლაზე, ვლაპარაკობთ მოდაზე, ვლაპარაკობთ ცელებრიტებზე, ვლაპარაკობთ დეკორზე, ან ბევრ ისეთ რაღაცაზე, რომელშიც საქართველოში სამწუხაროდ მამაკაცები ისე ვერ ერკვევიან და არ არიან ამ საქმის ექსპერტები. Hello-ს უამრავი მკითხველი ყავს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. საქართველოში რას ველოდებით ახალ ნომერში? საქართველოში უკვე 2 წელია ჩვენ ბაზარზე ვართ. ყოველთვიური ჟურნალი არის. გარდა იმისა, რომ ეს არის print ჟურნალი, ჩვენ დავამატებთ უკვე 3 კვირა არის web-გვერდი. Web-გვერდი არის საკმაოდ კარგი და წარმატებული, იმიტომ რომ ჩვენ web-გვერდზე ყოველდღიურად შეგვიძლია სხვადასხვა ინფორმაციების და ნიუსების დადება და აქედან გამომდინარე უფრო დიდი აუდიტორიაზეც შეგვიძლია გასვლა, ვიდრე თქვათ print ვერსიით და მე ვფიქრობ ეს საკმაოდ წარმატებული პროექტია საქართველოში. ნამდვილად გეთანხმებით. და ეს აძლევს ჩვენს ქართულ ხალხს დაანახო, რომ ცხოვრება არის მშვენიერი და იმ ჩვენ დამკვეთ კომპანიებს ჩვენ მარტო გარდა იმისა, რომ რეკლამას ვანთავსებთ, ჩვენ უკეთებთ multimedia marketing გეგმას, ანუ multimedia marketing გეგმა ეს არის არა მარტო ჟურნალში რეკლამის განთავსება, არამედ მარკეტინგული სტრატეგიები, ივენთები და ბევრ რაღაცას ვაძლევთ და ეს არის ახალი ხედვა, მე ვფიქრობ საქართველოსთვის, რომ გამოვიდეთ ამ იცი როგორი სტილია საქართველოში, რომ PR-ი მაგალითად კომპანია გეუბნება, რომ მე მინდა PR სტატია. ანუ PR სტატია საქართველოში გონიათ ეს არის ინტერვიუ დირექტორთან, როდესაც კომპანიის დირექტორი გამოდის ჟურნალში და ლაპარაკობს და აქებს და ადიდებს თავის პროდუქციას. ეს არ არის PR-ი და არ მიმაჩნია სწორად, რომ ესეთი სტილის სტატიები უნდა იყოს ჟურნალებში, რადგანაც ეს არ არის კითხვადი, იმიტომ რომ ჩვენს კითხველს არ აინტერესებს ვიღაცა X კომპანიის დირექტორთან ინტერვიუ, იმათ აინტერესებთ უფრო ის პროდუქცია, თუ რა ბენეფიტი შეიძლება ამ პროდუქციისგან ჩვენმა მკითხველმა და დირექტორი მომხმარებელმა უკეთ საუბრობს თავის პროდუქციაზე და ამიტომ მსმენელი მაყურებლისთვის და მკითხველისთვის არ არის credible რა, რეალურად სხვა მუნდა და მომხმარებელმა უნდა ილაპარაკოს კარგად ასე. ანუ შედეგზევ საუბრობთ და ეს არის უფრო დასავლური და განსხვავებული მიდგომა საქართველოსთვის. მინდა რომ ყველაფერზე მოვასწროთ ნინო საუბარი, იოვერდეზე მინდა გავამახვილო ყურადღება, ახალი მეთოდი მსოფლიოში, ცხადია, რომელსაც თქვენ საკმაოდ წარმატებით იყენებთ. რას გულისხმობს ეს მეთოდი? განუმარტოთ მაყურებელს და ვიხილავთ თუ არა თქვენი დახმარებით ახლო მომავალში უკვე ქართული პროდუქციის არეალში. იოვერდე ეს არის კომპანია, რომელიც აკეთებს ვერტიკალურ ბაღებს, ანუ ესე შეგვიძლია ვთქვათ green art, იმიტომ ეს მარტო ბაღები არ არის, ჩვენ ვაკეთებთ მწვანე ცოცხალ ნახატებს. ეს არის სპეციალურად გამოყვანილი მცენარეები, რომელსაც არ ჭირდება მოვლა, ანუ არ ჭირდება მორწყვა, არ ჭირდება მზე და ასე შემდეგ და წლების მანძილზე ამშვენებს სახლებს, სასტუმროებს თუ ნებისმიერ ადგილს. ანუ იმ ადგილას, სადაც არ არის მზე და რთულია ხო, აი ვთქვათ კედელი გვაქვს აქ და საიდან წყალი უნდა მიიყვანო და განათება უნდა და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში იოვერდეთი ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ გამწვანება, გავაკეთოთ ულამაზესი კედელი, რადგან ჩვენ გვაქვს მწვანე მცენარეები, ყვავილები, ხეებიც კი შეიძლება გააკეთო და შექმნა მწვანე და ლამაზი გარემო, იმიტომ რომ როდესაც დიდ ქალაქებში ვცხოვრობთ, ძალიან გვაკლია ეს ბუნება, რომელიც ყველას გვენატრება. ეს არის თითქოს ჩაფლული. და ეს არის გეკონება რაღაცა ჯადოსნური ფანჯარა ამ ლამაზ ბუნებაში. ეს ქართულ პროდუქციას ამ მიმართულებით საერთაშორისო ბაზარზე თუ ვიხილავთ. იცით რა არის, ჩვენ ეს პროდუქცია შემოგვაქვს ევროპიდან, მაგრამ უკვე რამოდენიმე თვეა დავიწყეთ ქართული მცენარეების დამუშავება ამ მეთოდიკით. საკმაოდ წარმატებულად გამოვიდა, ცხავსი დავამუშავეთ, ევკალიპტი დავამუშავეთ და კიდე რამოდენიმე მცენარე და გვინდა რომ ისე განმავითაროთ ეს ყველაფერი, რომ პირიქით ჩვენ გავიტანოთ ეს დამუშავებული მცენარეები, როგორც ევროპაში, ასევე აზიაში, თუ აზიურ ქვეყანებში საკმაოდ დიდი მოთხოვნა ესეთ გამწვანებაზე. როგორც ჩანს, თქვენ სხვადასხვა მიმართულებაზე ფიქრობთ და აქტიურ ნაბიჯებს დგამთ, მათ შორის ქალების დასაქმებაზეც მინდა ვისაუბრო, სწორედ ახალი პროექტი, რომელიც ვადებიც მაინტერესებს, როდის ჩაეშვება, ეს არაერთ გზის იქნება ჩვენი განხილვის საკითხი, სწორედ ჩვენს გადაცემაში ეკოტექსტილის წარმოების პროექტი. თქვენ თქვით, რომ სოფლებში სხვადასხვა სამღებროებში დავასაქმებთ ქალებს და ბუნებრივი საღებავებით ნატურალურ პროდუქტსაც შევქმნით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ყურადსაღები. ამას როდისთვის ველოდოთ? ეს არის eco-dyeing ქვია ამ პროექტს. კავკასიის ფერები თვითონ კომპანიაც გვაქვს და რას მოიცავს? როდესაც ჩამოვედი საქართველოში, დიდი ხანი საზღვარგარეთ სწავლობდი, მივხვდი, რომ ქვეყანაში არ არის წარმოებები, ისეთი რაღაცების, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გავიტანოთ საზღვარგარეთ და ამითი ქვეყანა განვავითაროთ. დავიწყე ფიქრი, ესე იოლად არ მოვიდა ეს იდეა და დავიწყე კვლევა, მე თვითონ მარკეტოლოგი ვარ. ნახე, რომ საქართველოში არის იმის რესურსი, რომ ჩვენ ვაწარმოოთ ეკოტექსტილი. შემდეგ გაკეთდა კვლევები და აღმოვაჩინეთ, რომ სადღაც 2020 წლისთვის მოთხოვნა ესეთ პროდუქციაზე 75 მილიარდს მიაღწევს და ეს არის ისეთი ნიშა,
რომელიც ვითარდება. შემდეგ გადავავლე კომპანიებს ევროპის მასშტაბით, ამერიკის მასშტაბით, ვინ აწარმოებდა ესეთ ტექსტილს და ვნახე, რომ ძალიან ცოტა კომპანიაა, რადგან საკმაოდ რთული გასაკეთებელია. ანუ ეს რას ნიშნავს, ჯერ ავხსნი. ეს არის, როდესაც ნატურალურ ქსოვილს, თქვათ, კოტონს ან აბრეშუმს ვიღებთ და ვღებავთ ნატურალური საღებავებით. ეს ტექნოლოგია საქართველოში მე-19 საუკუნემდე იყო, მაგრამ როგორც კი გამოჩნდა უკვე ხელოვნური საღებავები, მიიწა ყველამ და გადაშენდა. რეალურად საქართველოში რამოდენიმე ადამიანია, ვისაც აქვს ამის ცოდნა, მაგრამ ეს არის ძველი მეთოდიკით, ამას უნდა გათანამედროვება, იმიტომ რომ რეალურად ესეთი ტექსტილი რო აწარმო, უნდა ქონდეს სერტიფიკატები, აკმაყოფილება და სხვადასხვა ნორმატივები და ასე შემოგალითებიც გვაქვს. და გვაქვს. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვნახეთ, რომ საქართველოში არის მცენარეები, წყალი ჭირდება, ამას მზე ჭირდება და მუშახელი და ესეც არის. რეგიონებში ისიც ვნახეთ, რომ არიან ქალები, რომლებსაც თქვათ არ არიან დასაქმებულები და შეგვიძლია ამითი დავასაქმოთ და ჩვენი ამოცანა არის, ანუ პირადად მომაღალი განცხადებაა, მაგრამ ვიძახი, რადგანაც ეს მინდა გავაკეთო, რომ საქართველო გახდეს ლიდერი ქვეყანა ეკოტექსტილის წარმოებაში. ამისთვის საჭიროა განათლება. პირველი ეტაპი ის არის, რომ მე 10-კაციანი გუნდი გაუშვა ესპანეთში, რადგანაც ესპანეთში ვნახე ის კომპანია, რომელმაც 10 წელი მოანდობა ამ ყველაფერს და ანუ მეცნიერულ დონეზე განავითარა და მინდა რომ ეს 10 ადამიანი გაუშვა, სადღაც არის 2 თვიანი ტრეინინგ კურსი, სადაც ესენი ისწავლიან ამ ტექნოლოგიას თუ როგორ უნდა შეღებონ, იმიტომ რომ შეღების გარდა იქ ფერის დაჭერა არის მთავარი ამოცანა, რომ ფერი არ გადაოვიდეს, არ გახუნდეს და ამაში არის მთელი ესე ვთქვათ tricks, რაც უნდა ვისწავლოთ ჩვენ და შემდეგ ეს ადამიანები დაბრუნდებიან საქართველოში. შემდეგ დაბრუნდებიან ეს ადამიანები საქართველოში და უკვე ესენი იქნებიან ტრენერები, რომლებიც დაატრეინინგებენ რეგიონებში სხვადასხვა ადამიანებს. ანუ რეალურად გვინდა პირველი ეტაპი არის პროექტის ტრეინინგი, რომ ჩვენ 10 პროფესიონალი ადამიანი გვყავდეს ამ მიმართულებით. შემდეგ ისინი ჩამოვლენ საქართველოში და უკვე სხვადასხვა რეგიონებში გავაკეთებთ, ამას ქვია dying houses. და რეალურად ყველა რეგიონს თავისი მცენარე და სპეციფიკა აქვს. აქედან გამომდინარე, ყველგან სხვადასხვანაირი ფერი გამოდის ეს ნაირად. მრავალფეროვნებაც იქნება ჩვენს ბიზნესში. და ეს იქნება, ამას ქვია, ძველად ამას ეძახდნენ ნაჭრის ალქიმიას, რადგანაც აქ ისეთი რეცეპტებია და რაღაცა საიდუმლოები და რაღაც რო აზავებ ამ სხვადასხვა მცენარეს, ეგ ბოტანიკური პრინტინგი არის, ბევრნაირი მიმართულებებია. ნინო, ძალიან ბევრი საინტერესო მიმართულება გვაქვს განსახილველი შემდეგ ჩასაშლელად. დღეს ცხადია ვერ მოვასწრებთ ყველაფრის ჩაშლას. თქვენი პირველადი პროფესია რა არის? მე ვარ მარკეტოლოგი. პირველადი პროფესიაც მარკეტოლოგია და ამ მიმართულებით არაერთგზის გიმუშავიათ, მიუხედავად იმისა, რომ სხვა მიმართულებებიც ბევრი გვახსოვს. ცხადია, როგორ შეიძლება ეკონომიკის ზრდა ინოვაციების მეშვეობით? მე მინდა რომ თქვენი სპიკერობა დავაანონსო წინასწარ, თუ არ ვწდები ივნისშია, ხო? ივნისშია ბაქოში. მიწვეული ხარ სპიკერად. იცით რა არის? მე ვფიქრობ, განვითარებადი ქვეყნებისთვის აუცილებელია, რომ გამოვიყენოთ, რადგანაც იმდენად ვითარდება ტექნოლოგიები და ყველაფერი წინ მიდის, თან ისეთი ეპოქაა და ერა, რომ ყოველდღე რაღაც ახალი სიახლე არის ბაზარში. ჩვენ უნდა გავთვალოთ, თუ რაზე არის მოთხოვნა, რაღაც მე მარკეტოლოგი ვარ და ეს ჩემი პროფესია არის და ვნახოთ, არა მარტო საქართველოში რაზეა მოთხოვნა, მსოფლიო ბაზარზე, რაზე არის მოთხოვნა და საიდკენ მიდის ტრენდი, ამა თუ იმ სფეროში, ანუ ყველა სფეროს თავისი ტრენდი აქვს. ამის შედეგად, როდესაც გააკეთეს კვლევა და უკვე იცი რაზეა მოთხოვნა, შენი ქვეყანა უნდა ეცადოს, რომ რა თქმა უნდა არ უნდა დავივიწყოთ ჩვენი კულტურა და ჩვენი საბაზისო რა და როგორ გაგვაჩნია და ის გავათანამედროვოთ და ამ ყველაფერში უნდა ერთიანობა, ძალიან დიდი შრომა, რადგან როდესაც ინოვაციური პროექტი გაქვს, არ არის ესე მარტივი, რომ ადამიანები დაარწმუნო იმაში, რომ შეიძლება წარმატებული იყოს, მაგრამ შენ უნდა გჯეროდეს ამ შენი პროექტის და ბონომდე გააკეთო ყველაფერი და დაიხარჯო და მე ვფიქრობ, ესეთი პროექტები ქვეყნისთვის ძალიან ბევრ სასარგებლო პროექტს აჟღერებთ ნამდვილად, რომელსაც მოვიკითხავთ დრო და დრო. აი მიუხედავად ამდენი საქმიანობისა, მიუხედავად აი ამ ვიზუალისა, რომელიც მოითხოვს ძალიან ბევრს დღის განმავლობაში დარწმუნებული ვარ, კვების კუთხით, ვარჯიშის კუთხით და ასე შემდეგ. მე მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ თქვენ ავღანეთში ხართ დამყოფი. ბევრმა არ იცის ალბათ. რა მისიით იყავით ავღანეთში? ავღანეთში ვიყავი 2014 წელს. ეს იყო პროექტი, როდესაც ესპანელმა მხატვარმა დახატა ქართველი ჯარი, ეს იყო საქართველოს პრომოუშენისთვის გაკეთებული, იმისთვის რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ნატოს წევრი ქვეყანა არა ვართ, ჩვენი ჯარები ავღანეთში იბრძოდნენ ამერიკელ ჯარებთან ერთად და ერთი კვირის მანძილზე ესპანელ მხატვართან და ესპანელ წერალთან ერთად ვიმყოფებოდი ავღანეთში, კანდაჰარში, კაბულში, ჰელმანდში, სხვადასხვა ამერიკულ ბაზებზე ქართველ ჯარებთან ერთად და ამ პერიოდში ეს პროექტის კურატორი ვიყავი და მოტივირებული ჯარიც იყო ნამდვილად. ამ ძალიან საინტერესო იყო, ეს იყო დაუწყარი მოგზაურობა
მოგზაურობა, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა გარემოში ხვდები, სხვა სიტუაციაში და ჩემთვის ძალიან დასამახსოვრებელი იყო ეს მოგზაურობა. გავიცანი ქართველი ჯარისკაცები, რომლებიც ძალიან თავდადებულად იბრძოდნენ, აი ყოველდღიურ ცხოვრებაში ვნახე თუ რეალურად როგორ ხდება ეს ყველაფერი და ომი რეალურად რას ნიშნავს და შემდეგ ამასთან დაკავშირებით გაკეთდა 24 ნახატი ქართველ ჯარზე, გამოიცა წიგნი, რომელსაც ჰქვია ქართველები ავღანეთის შუაგულში ინგლისურ ენაზე და შემდეგ ესპანეთში ჩავატარეთ რამოდენიმე გამოფენა, სადაც გამოიფინა ეს ნახატები, სადაც ესწრებოდნენ ესპანეთის მხრიდან საგარეო საქმეთა მინისტრი, შინაგან საქმეთა მინისტრი და საკმაოდ დიდი PR და კარგი გამოხმაურება მოჰყვა ამ ყველაფერს. თქვენ ესპანეთში როგორც ვიცი ორდენიც გაქვთ მიღებული, ხო? კარგის ორდენი მაქვს მიღებული. რას გულისხმობდა? რის საფუძველზე? ეს იმის საფუძველზე, რომ მე როგორც ჟურნალისტი, მარკეტოლოგი ვიყავი ავღანეთში და მათთვის იყო ეს ძალიან წარმოუდგენელი და ნამდვილად ჩვენთვისაც წარმოუდგენელია, სწორედ ამიტომ აღნიშნე. ეწევი ქვეყნის PR-ს და promotions და აქედან გამომდინარე მათ მომცეს ეს ორდენი, რომ მათ მითხრეს, რომ ძალიან ცოტა ქალი შეიძლება ესპანეთშიც კი დათანხმდეს ესეთ აბსოლუტურად გეთანხმებით. წახვიდე ავღანეთში. ასეთი ნაზი არსების უკან ძალიან ძლიერი პიროვნება დგას. ეს არის მნიშვნელოვანი სწორედ. თქვენ არაერთი პროექტი გაქვთ ასევე პრომოუშენის მიმართულებით გაკეთებული საქართველოშიც და ესპანეთშიც. აპირებთ თუ არა ამ მიმართულებას დაუბრუნდეთ საქართველოში? რა თქმა უნდა, მე ვალდებული ვარ და ჩემ თავს მოვალ ვთვლი, რომ როდესაც მეძლება საშუალება და ნებისმიერ ყოველ შემთხვევაში საქართველოს პრომოუშენი გავაკეთოთ და გავაცნოთ საქართველოს, ევროპას თუ ამერიკას და გავაკეთოთ საინტერესო პროექტები, რადგან საქართველოს ძალიან ბევრი მიმართულება შეგვიძლია ჩვენ ავიღოთ, თუნდაც ღვინის თემა, ტურიზმი და მე ვფიქრობ საქართველოს ნიშა მაინც რადგან პატარა ქვეყანა ვართ, უფრო უნდა ჩვენი პრომოუშენი წავიდეს როგორც ეკო მიმართულება, როგორც ეკო ტურიზმი, ბიო ვაინს, ეკოლოგიურ ინიციატივებს ეთყობა კიდეც თქვენი გეზი. ანუ საბოლოოდ ეს ყველაფერი ეს ჩემი პროექტი მაინც ამაში ჯდება რა, საბოლოოდ ეს ყველა პროექტი არის იმისთვის, რომ საქართველოს პრომოუშენი იყოს, საქართველოს დავანახოთ უცხოელებს, რომ ეს არის ეკო country, თუმცა ჰაერი ძალიან დაბინძურებულია და ამ პრობლემას უნდა მოუვაროთ, რადგან ეს თუ არ მოგვარდა ყველაფერი თბილისში, რა თქმა უნდა, რაღაცა მოვიფიქროთ და არის ამის ხერხები, როგორ შეიძლება გაასუფთავდეს. ამ პროექტებს ფიქრობს ნინო იოსელიანი და ანონსა ჩვენთან? და ძალიან არა, საერთოდ აი ბავშვობიდან მამაჩემი ყოველთვის მეუბნებოდა იმას, ალბათ ეს ბავშვობიდან და შენი ოჯახიდან მოდის, რომ ნინო შენ უნდა ისწავლო საზღვარგარეთ და მიიღო მაქსიმალურად განათლება, რომ ჩამოხვიდე შენს ქვეყანაში და გააკეთო კარგი საქმეები ქვეყნისთვის და აქედან გამომდინარე ჩემი ყველა პროექტი უკავშირდება მაინც ქვეყანას. მამას დიდი მადლობა რჩევისთვის. კარგი და მნიშვნელოვანი რჩევისთვის. ნინო, არაერთხელ იქნებით ჩვენი სტუმარი, მე ვიმედოვნებ, ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი და ანონსებს, რომელსაც აუცილებლად მოკითხვა ჭირდება და ჩაშლა, ნამდვილად სასარგებლო პროექტები, რომელშიც გისურვებთ წარმატებას ცხადია. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო დიალოგისთვის. ნინო იოსელიანი, ჟურნალ Hello-ს მთავარი რედაქტორი, სხვა მრავალ რეგალიასთან ერთად სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი ველით მას კვლავ ჩვენ სერიალში ცხადია, მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით და მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგვალოთ. რეკლამის შემდეგ უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით. 19 მაისს პრინც ჰარისა და მეგან მარკლის გრანდიოზული ქორწილი გაიმართა, როგორც ვიცით, რომელსაც პირდაპირ ეთერში ფაქტობრივად მთელმა მსოფლიომ მიადევნა თვალი. CNN მანის ცნობით, როგორც წესი, ასეთი დღესასწაულების გამართვა საკმაოდ დიდი ფუფუნებაა. მომავალი მეფე დედოფლის პრინცი უილიამისა და კეით მიდლტონის შეუღლება სამეფო ოჯახს 32-34 მილიონი დოლარი დაუჭდა, მხოლოდ კეით მიდლტონის საქორწინო კაბის ფასიკი 434,000 დოლარი გახლავთ. ძმის ქორწილს თუ შევადარებთ, პრინცი ჰარისა და მეგან მარკლის ოჯახის შექმნა საკმაოდ მოგრძალებული თანხა დასჭირდა და თითქმის 5-ჯერ უფრო იაფი დაჭდა. ნიშნობის ფოტოებში სამეფო ოჯახმა 75 დოლარი დახარჯა, ცნობილი მსახიობის მეგან მარკლის საქორწინო კაბის ფასიკი 340,000 დოლარია. სტუმრების რაოდენობა სამეფო ქორწილი ნამდვილად არ უჩიოდა, ისინი 600 ადამიანს ლანჩით და 200 სტუმარს ვახშმით გაუმასპინძლდნენ. ლანჩის ჯამური ღირებულება კი 91,500 დოლარი გახლავთ. ერთ ადამიანზე გათვლილი ხარჯი $125 შეადგენს.
რაც შეეხება ვახშამს, ერთი სტუმრის მომსახურება $340 დაჯდა, ჯამში კი ვახშმისთვის $78,000 დაიხარჯა. სხვა დანახარჯების გათვალისწინებით ქორწილის საკმაოდ მოგრძელებული ფასი $1.5 მილიონი. თუმცა სამეფო ოჯახს გაძლებით დიდი თანხის $8 მილიონი გადახდა უსაფრთხოებაზე მოუწია, ესეც რა თქმა უნდა ნამდვილად მნიშვნელოვანი ფაქტორი და ალბათ სწორედ ამ მიმართულებით ღირდა ამ თანხის დახარჯვა. გერმანიის კანცლერი ანგელა მერკელი აცხადებს, რომ ევროპის კავშირი მზადაა შეერთებული შტატების პრეზიდენტთან ლითონის და ალუმინის ექსპორტის ტარიფებზე სასაუბროთ მოემზადოს. ამის შესახებ ამერიკის ხმაწერს ჩვენ გვაქვს ჩვენი ჩამოყალიბებული პოზიცია ისეთ საკითხებზე, როგორიცაა შეერთებულ შტატებთან ვაჭრობა. მზად ვართ ვისაუბროთ ვაჭრობის ბარიერების ორმხრივ შემცირებაზე, უთხრა მერკელმა ჟურნალისტებს. ამერიკის შეერთებული შტატების სენატმა ამასობაში დაზვერვის ცენტრალური სააგენტოს დირექტორის თანამდებობაზე დაამტკიცა პრეზიდენტის მიერ წარდგენილი ჯინა ჰასპელის კანდიდატურა. მას მხარი დაუჭირა 54 სენატორმა 45-ის წინააღმდეგ. 61 წლის ჰასპელს დაზვერვის ცენტრალურ სააგენტოში მუშაობის 33 წლიანი გამოცდილება აქვს. ჯინა ჰასპელმა სენატორებისგან საკმარისი მხარდაჭერა მიიღო, მიუხედავად გავრცელებული ცნობებისა, რომ მას კავშირი ჰქონდა ტერორიზმში ეჭვმიტანილთა დაკითხვის სასტიკი მეთოდების გამოყენებასთან. ჯინა ჰასპელი პირველი ქალია, რომელიც დაზვერვის ცენტრალურ სააგენტოს უხელმძღვანელებს ვიცით ეს ფაქტი. მანამ თანამდებობაზე შეცვალა მაიკ პომპეო, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნად დაინიშნა და არ გამოგჩენია ეს ფაქტი ქალების ნარატივით ცხადია. ასევე ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედი მელანია ტრამპის ავადმყოფოდან გაწერეს მას თირკმელებზე ოპერაცია ჩაუტარდა. ამის შესახებ Twitteris საკუთარ გვერდზე ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა დაწერა. შესანიშნავია, რომ ჩვენი პირველი ლედი თეთრ სახლში დაბრუნდა, მელანია თავს კარგად გრძნობს, მადლობა თქვენი ლოცვებისა და საუკეთესო სურვილებისთვის, განაცხადა დონალდ ტრამპმა. მელანია ტრამპს თირკმლის ემბოლიზაციის პროცედურა ჩაუტარდა, იგი 5 ღამის განმავლობაში იმყოფებოდა ვოლტერ რიდის ეროვნულ სამხედრო სამედიცინო ცენტრში. როგორც მელანია ტრამპის ექიმმა განაცხადა, ემბოლიზაციის პროცედურის ჩატარების მიზეზი კეთილთვისებიანი სიმსივნე ანგიომიოპომა გახდა. გამოჯამრთელებას უსურვებს ცხადია მელანიას და კომპანია YouTube-მა ახალი მუსიკალური სტრიმინგ სერვისის შექმნის შესახებ განაცხადა. სიახლეს YouTube Music ერქმევა ბრაუზერის ვერსიისთვის ახალი პლეერის გარდა YouTube ცალკე აპლიკაციასაც შემოგთავაზებს მუსიკალური რეალიზების გარდა კი მომხმარებელს წვდომა ექნება რემიქსებთან, ქავერ ვერსიებთან და ცოცხალ შესრულებებთან. YouTube Music-ის უფასო ვერსიას რეკლამები მოყვება, ურეკლამო კი თვეში $9.99 დაგიჯდებათ, თითქმის $10 სერვისი ხელმისაწვდომი თელს მსოფლიოში 22 მაისიდან იქნება. კომპანიაშივე ასევე აღნიშნეს, რომ ამჟამინდელი სერვისი Google Play Music ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს მუშაობას. კიდევ ერთი საინტერესო სიახლე, მსახიობი კრისტენ სტიუარტი ახალ ფილმზე მუშაობს, რომლისთვისაც ის რეჟისორი და სცენარისტი იქნება. საუბარია ლიდია იუკნავიჩის მემუარების წყლის ქრონოლოგია ეკრანიზაციაზე, გადაღებები მიმდინარე ზაფხულში დაიწყება, თუმცა მთავარი როლის შემსრულებლის ვინაობის გამხელისგან მან თავი შეიკავა. ჯერჯერობით უცნობია ისიც თუ როდის გამოვა ფილმი დიდ ეკრანებზე, თუმცა დაველოდებით მოუთმენლად კინომანები ცხადია. ამასობაში ჟენევაში ქრისტის სახლის საგაზაფხულო საიუველირო აუქციონზე 2 უიშვიათესი ბრილიანტი გაიყიდა. ბეჭედი თეთრი ბრილიანტით, რომელსაც D-Colors უწოდებენ, უცნობმა კოლექციონერმა $6.5 მილიონი შეიძინა. ძვირფასი ქვა კი 50 კარატზე მეტ სიწონის. ანონიმი მყიდველის მფლობელობაში აღმოჩნდა კიდევ ერთი ბრილიანტის ბეჭედი 20.5 კარატიანი ყვითელი ბრილიანტით მოუჭვილი ბეჭედი $5.400,000 გაყიდული. მაშა ასე საქართველოში მიმდინარე მოვლენებიც განვიხილეთ, უცხოეთში მიმდინარე მოვლენებიც განვიხილეთ და მორიგი მნიშვნელოვანი და საინტერესო ნარატივისთვის ვართ ცხადია მზად. ქალი და მუსიკა რამდენიმე წამში დაგველოდეთ. მე-19 საუკუნის მეორე ნახევრის პერიოდული პრესა სავსეა ბარბარა ერისთავი ჯორჯელისადმი მიძღვნილი ლექსებითა და მის შემოქმედებაზე გამოხმაურებებით. ყველა მათგანი აღფრთოვანებულია დავით ერისთავისა და ნინო ამილახვარის ასულის გამბედაობით. საჯაროდ გამოთქვეს საკუთარი მოსაზრებები საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და ჩაერთოს მოდერნიზაციის მოძრაობაში. ბარბარა ჯორჯაძე ქართული კულინარიული ლიტერატურის ფლაგმანი. ქალი, რომელმაც ერთ წიგნით შეკრა და შთამომავლობას გადასცა ქართული სამზარეულოს მთელი საგანძური. ბარბარა ერისთავი მწერალი და საზოგადო მოღვაწე ერისთავების ოჯახში დაიბადა და ჯერ კიდევ 12 წლის ასაკში ცოლად გაყვა თავად ზაქარია ჯორჯაძეს. მან ლიტერატურული მოღვაწეობა დაიწყო 1858 წლიდან ჟურნალ ცისკარში. მამებისა და შვილების ბრძოლაში მამების პოზიციას იცავდა. იგი რომანტიკული სკოლის წარმომადგენელია, მოგვიანებით ქართველი სამოციანელთა შეხედულებებიც გაიზიარა. წერდა ლექსებს, მოთხრობებს, პუბლიცისტურ წერილებს. მისი წიგნი ობოლი მარგალიტივით გვაქვს ქართველებს ბარბარა ჯორჯაძის სრული სამზარეულო. წიგნი პირველად 1874 წელს გამოიცა და მოკლე ხანში გაიყიდა. 1914 წელს კი მისმა ქალიშვილმა მანანამ მესამე გამოცემა დაბეჭდა. იგი შესავალშიც აღნიშნავს, რომ ბარბარა ჯორჯაძე თავის წრეში იმ იშვიათ კატეგორიას მიეკუთვნებოდა, რომელიც საოჯახო საქმის კეთებას არ თაკილობდა და სხვებსაც ამისკენ მოუწოდებდა.
წიგნში შემავალი რეცეპტები მას პირადად აქვს გამოცდილი. შეიძლება ითქვას, რომ ბარბარე ჯორჯაძის სრული სამზარეულო თავისი დროისთვის იყო ნოვატორული ნაბიჯი. წიგნში დაცულია ყველა ის კრიტერიუმი, რაც გააჩნია თანამედროვე კულინარიის სახელმძღვანელოებს. ბარბარე ჯორჯაძემ ფანჯარა გაჭრა ევროპაში და ევროპული სამზარეულოს ბევრი ნიმუში წარუდგინა მე-19 საუკუნის ქართულ საზოგადოებას. ამისი დასტურია ბიუშტექსი, მრავალნაირი ნამცხვარი, დესერტების მთელი ჩამონათვალი, შარლოტას ბლომანჟესა და სხვადასხვა სახის პუდინგის ჩათვლით. ისინი ვინც ქმნიან თანამედროვე მუსიკალურ რეალობას, ქალი და მუსიკა ერთ სივრცეში ჟღერს. ნარატივით მნიშვნელოვანი ფესტივალის შესახებ ნინო ჟვანია, პიანისტი, კონსერვატორიის ასოცირებული პროფესორი და ეკა ჭაბაშვილი, კომპოზიტორი, ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი, ასევე ასოცირებული პროფესორი. დღევანდელ გადაცემაში უღრმესი მადლობა მათ მობრძანებისთვის, არაჩვეულებრივი აურის მოტანისთვის, როგორც ეთერს გარეთ, ისე ეთერში დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელი ამას ნათლად იგრძნობს და ის მნიშვნელოვანი ფესტივალი, რომელიც ნამდვილად ჭირდება დღევანდელ რეალობას და არა მხოლოდ საუკუნეების განმავლობაში ყველას გვჭირდებოდა და ჭირდება ცხადია. ხვალდაზე, თბილის ხვალდაზე, ქართლები ნამდვილად, თბილის საკმაოდ საინტერესო ფესტივალი ელოდება, სახელწოდებით ქალი და მუსიკა, რომელიც უკვე გავაჟღერე ორგანიზატორთან ეკა გადავალ, რა თქმა უნდა, გადმოვალ კითხვით, პირდაპირ შემთხვევაში აუცილებლად ფესტივალის მთავარი იდეა უნდა განვიხილოთ და აუცილებლად არსი და მნიშვნელობა რამდენად სასარგებლო იქნება თუნდაც ახალი თაობისთვის და რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ახალი თაობისთვის. პრინციპში არა მხოლოდ ახალი თაობისთვის, მაგრამ ახალი თაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ქალ და მუსიკა ფესტივალში ყოველთვის ვიხსენებთ წარსულებს, იმ მუსიკოსებს, რომლებმაც შექმნეს ქართული მუსიკალური საზოგადოება, მოღვაწეობდნენ და ასევე უახლეს ნაწარმოებებს ვასრულებთ. ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ჩანაფიქრია. ყველა ასაკის ბავშვებიდან დაწყებული, ამ ყოველ შემთხვევაში ზოგჯერ ვიყენებთ აი ამ რეალობას და მიედგომას, როდესაც პატარა კომპოზიტორებს ვასრულებთ, ზოგჯერ არა, მაგრამ სტუდენტები ყოველთვის ყავს. ჩართულები არიან პროცესში და ინტერესი არის დიდი. ჩართულობის კონცეფციაზე ვისაუბროთ, რა იქნება ფესტივალზე 2 დღის განმავლობაში. 22-ში ჩვენ გავიხსენებთ აი ამ წელიწადში გარდაცვლილ ქართულ მუსიკოს ქალ მოღვაწეებს, როგორიც არის ნანა ხუბუდია, პიანისტი, არაჩვეულებრივი პიანისტი, რომელსაც ფაქტიურად ძალიან დიდი პოტენციალი ჰქონდა თავისი შესაძლებლობებით, რომ გამხდარიყო მსოფლიო ვარსკვლავი და რატომღაც აი ეს დაგვაკლდა მისი მოღვაწეობიდან. ალბათ ეს იმიტომაც, რომ გარემოებები ხელს არ უწყობდა და საბჭოთა პერიოდში მოღვაწეობდა. ისაუბრებს სვლად, იმიტომ რომ ნინოს პედაგოგი იყო და მან სკოლა შექმნა მართლა საუკეთესო პიანისტების, რომლებიც როგორც საქართველოში მოღვაწეობენ, ასევე საქართველოს ფარგლებს გარეთ. მეორე ქალი, რომელსაც ჩვენ გავიხსენებთ და რომელიც ფაქტიურად წელიწადიც არ გასულა, როგორც ნანა ხუბუდია გარდაიცვალა, ასევე ნათელა სვანიძეც გარდაიცვალა სადღაც შემოდგომაზე, წელიწადიც არ გასულა. ეს არის ნათელა სვანიძე, რომელიც არის კომპოზიტორი, ისიც ასევე საბჭოთა რეჟიმიდან შემიძლია ვთქვა, რომ შემოქმედებითი კუთხით რეპრესირებული. კი ბატონო. და მისი შემოქმედება ფაქტიურად შეიქმნა ევროპის პარალელურად, როგორც ევროპა ვითარდებოდა, მაგრამ დღევანდელობასთან უფრო რეზონანსია, ვიდრე თავის თანამედროვეებთან იყო რეზონანსი. თუმცა იმ პერიოდში იყვნენ ისეთი კომპოზიტორებიც, რომლებიც ძალიან პროგრესულად აზროვნებდნენ. მე არ მინდა რომ მხოლოდ ქალების ლაპარაკო, იგივე მამისაშვილი. ეკა თქვენი ხმა როგორც ყურში მატყობინებენ, ახლა აღარ ისმის, არ ვიცი, ამ ტექნიკურ შეფერხებას აუცილებლად გამოვასწორებთ. ნინო ისაუბრებს ახლა უკვე ვრცლად სწორედ იმ რეპრესიაზე და იმ ხელისშემშლელ პირობებზე ქალისთვის, არა მხოლოდ მუსიკაში და არა მხოლოდ დღევანდელ რეალობაში, არამედ ადრე უფრო ჭარბად იყო სწორედ ასეთი მიმართულებები გვხვდებოდა და იმედია მომავალშიც აღარ შეგვხდება. ნინო, თქვენს პედაგოგზეც სწორედ აი ამ ფესტივალის
ფესტივალის მნიშვნელობაზეც და ქალი მუსიკაში. თქვენი სწორედ მთავარი თემა ამ ფესტივალის. ხო, იცით, მოდით ესე დავიწყებ, რომ საბჭოთა კავშირის არსებობის განმავლობაში არა მარტო ქალი, არამედ მამაკაცი კომპოზიტორები, ანუ პროგრესულად მოაზროვნე ძალიან ბევრი შემოქმედი და ხელოვანი დაიჩაგრა, მაგრამ რატომ ქალი და მუსიკა, ზოგადად ქალები ძალიან დაჩაგრულები იყვნენ ისტორიის განმავლობაში, მათ არ ჰქონდათ საშუალება, არ ჰქონდათ ხანდახან უფლება შემოქმედებითი მოღვაწეობისა და მათ შორის მუსიკის შექმნისა. ჩვენ გვაქვს შუა საუკუნეებში ერთი ძალიან მყავს დიდი კომპოზიტორი ქალი, იქიდან მოყოლებული, აი ქალებს რაღაც აეკრძალათ მუსიკის წერა იყო სირცხვილი რაღაც გარკვეული თვალსაზრისითაც მათ ჩუმად ასწავლიდნენ ეს ოჯახებში მხოლოდ რაღაც გარკვეულ საგნებს და მაგალითად ერთ-ერთი ცნობილი ესეთი ფაქტია, რომ მენდელსონი ყველას გაგიგიათ ალბათ ეს კომპოზიტორი. მენდელსონის და იყო არაჩვეულებრივი ნიჭიერი კომპოზიტორი, რომელსაც ასწავლიდა იგივე მასწავლებელი და ეს იგივე მასწავლებელი გაცილებით მეტ პატივს სცემდა სწორედ ფანი მენდელსონს, ვიდრე ფელიქს ბარტოლდი მენდელსონს და ამბობდა, რომ მისი ნიჭი არის ბახის სადარი, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ ფანი მენდელსონი იყო ქალი, მას არ მიეცა საშუალება გამხდარიყო ალბათ ისეთივე დიდი კომპოზიტორი როგორც ფელიქს მენდელსონი. იყო ესეთი ცნობილი ფიგურა კლარა შუმანი, რომელიც ძალიან კარგად წერდა მუსიკას, სხვათა შორის ვიდრე გაყვებოდა თავის ცნობილ ქმარს რობერტ შუმანს, მაგრამ რობერტ შუმანი თვლიდა, რომ ქალის მოწოდება მაინც არ არის მუსიკის წერა, ქალი უნდა ემსახურებოდეს ოჯახს და მიუხედავად ისე, რომ კლარა შუმანი მუსიკის ისტორიაში შევიდა როგორც ერთ-ერთი უდიდესი პიანისტი, აი მუსიკის წერის სურვილი მას როგორც თვითონ აღიარებდა ხოლმე წერილებში დაუკარგა რობერტ შუმანმა. იმიტომ მოსაზრება იყო ასეთი. იცით, მოსაზრება იყო ასეთი, რომ ქალს არ შეუძლია რაღაცა გარკვეული რაციონალური მოქმედებები და მუსიკის ქალი უნდა იყოს სამზარეულოში. არა, მარტო სამზარეულოში არ. აი, ქალს შეეძლო მაგალითად დაეკრა ფორტეპიანოზე. აი ეს მისაღები იყო, მაგრამ ერთი წამით ეკა თუ შეიძლება, მაგრამ რაციონალური პროცესია საერთოდ საკომპოზიტორო პროცესი და ითვლებოდა, რომ ქალს აი ამის გაკეთება არ შეუძლია და როდესაც მე-20 საუკუნის დასაწყისში დაუშვეს ქალების დასწრება უნივერსიტეტში სწავლის უფლება მათ არ ჰქონდათ. წარმოგიდგენთ, ჯერ კიდევ მე-20 საუკუნის დასაწყისში გარკვეულ საგნებზე მათ არ ჰქონდათ უფლება დასწრებისაც კი, იმიტომ ითვლებოდა, რომ ჰარმონია, პოლიფონია, ის საგნები, რომელიც ანალიტიკურ უნარს ითხოვს, უბრალოდ ეს ქალები ვერ შეისწავლიდნენ და როდესაც დაუშვეს ქალები როგორც იქ და ბევრი პროფესორი უარს ამბობდა მისულიყო ლექციაზე თუ ქალი იჯდა იქ, იმიტომ რომ თვლიდა რომ ქალს არ შეუძლია უბრალოდ ეს ამოუწურავი თემაა, მე ვფიქრობ, ნინო, არაერთხელ მოგვიწევს ამაზე საუბარი. ამიტომაც მე ძალიან მომწონს ეკას იდეა, რომ ქალები დაჩაგრული ჯგუფი არის, მოწყვლადი ჯგუფი არის დღესაც კი, იმიტომ რომ მე ერთი წელი ცხოვრობდი ნიუ-იორკში და ქალი კომპოზიტორის უფლებები დღესაც დასაცავია და დღესაც როდესაც ჩვენ უკრავ ქალ კომპოზიტორის ნაწარმოებებს, ამბობენ, აი ნახეთ რა მაგარია ქალ კომპოზიტორს უკეთებს პოპულარიზებას და დღესაც როდესაც ქალი და მამაკაცი კომპოზიტორი მაგალითად იღებს რაღაც გარკვეულ პოზიციას უნივერსიტეტში, მამაკაც კომპოზიტორს მეც უხდია. მიუხედავად იმისა, რომ მათი სახელმწიფო სხვაობაზე არაერთხელ გქონია სხვათა შორის გამახვილებული ყურადღება, თუმცა ამ მიმართულებით არასდროს მქონია ინფორმაცია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია მომაწოდეთ თქვენ ახლა, რომელსაც არაერთ გზის დაუთმობთ ცხადია ევროპაში სატელევიზიო სპეციალური პლატფორმას. პროგრამაც არსებობს მაგისი, რომ სწავლობენ აი ამ პრობლემას. და კომპოზიტორის კომპოზიტორის არა, უბრალოდ აი ქალს ერთი და იგივე პოზიციაზე, როდესაც მამაკაცი სახელმწიფო სხვაობა, ცხადია. ქალი კომპოზიტორების ახლა როგორც მე თვითონ ვიგრძენი, თქვენი გამოცდილება ჩემი გვაინტერესებს. გამოცდილებითაც იყო, რომ რაღაცა მაინც თვითონ მამაკაცების საზოგადოება უფრო არის პრივილეგირებული და არ დღესაც შეიძლება ვთქვათ, რომ გრძელდება. რასაც საქართველოში ვერ გრძნობ. საქართველოში გაცილებით უფრო თავისუფალია ქალის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობების რეალიზება. მაგალითი გაქვს, ნამდვილად ცოტა ხნის წინ დაბრუნდით ამერიკიდან, სადაც კოლუმბუსის უნივერსიტეტის უახლესი მუსიკის ფესტივალზე, Now Music-ის ფესტივალზე, რეზიდენტი კომპოზიტორის რანგში იყავით მიწვეული. თქვენ გრძნობთ ამ სხვაობას საქართველოსა და ვთქვათ საერთაშორისო მასშტაბებს შორის, თუ აქ უფრო მძაფრად დგას ეს პრობლემა?
პრობლემა თანაბარია. ქალის პოზიციასთან დაკავშირებით. იცით რა, მე ევროპაში გაცილებით ვიქნა. ამერიკა ეს ძალიან თავისუფალი ქვეყანაა. ნინო უფრო დიდხანს ცხოვრობდა და მან ალბათ უფრო ღრმად შეძლო დაკვირვება ამ პროცესებზე, მაგრამ მე სადაც ვიყავი, იქ საოცარი ხალხი დამხდა. ნუ აღმოჩნდა, რომ ოჰაიოს შტატში ვიყავი, კოლუმბუსის უნივერსიტეტში, რომ ეს არის ძალიან სტუმართმოყვარე შტატი, ასე ვთქვათ, ერთსართულიან ამერიკას უძახია. რა საინტერესო სახელწოდებაა ერთსართულიანი ამერიკა. ანუ ეს სასწრაფკვეთილი დიასახლისების ამერიკა. და არაჩვეულებრივი ხალხი შემხდა. აი ძალიან კარგი პროფესიონალები იყვნენ. ქალი იყო ინიციატორი, რომ მივეწვიეთ, ძინა ესტერი არის ესეთი კომპოზიტორი და მოღვაწეობს იქ და და უამრავჯერ შეგვიძლია სწორედ ამ მიმართულებებზე საუბარი თქვენ გამოცდილებაზე, რომელიც ჩვენი გადაცემისთვის იქნება ნამდვილად სამაგალითო. თქვენს გამოცდილებაზე ასევე შუმანის სახელობის კონსერვატორიაში უნდა ვისაუბროთ და მე პირობას დავიტოვებ, რომ არაერთხელ იქნებით ჩვენი გადაცემის სტუმარი. კიდევ ერთხელ დავაანონსოთ ფესტივალი, რომელ საათზე იმართება. 22-ში სამწუხაროდ ამოიწურა. 22-ში ჩვენ გვექნება გახსენება ნანა ლორიასი, რომელიც არ დავასახელეთ დროის რაღაც ხარვეზის გამო, რომელიც მუსიკოლოგია, ნანა ხუბუტიასი, პიანისტის და ნათელა სვანიძე კომპოზიტორის. ხოლო 23-ში 5 საათზე ჩვენ შემოგთავაზებთ პრემიერას ოპერის თევზის წერილები, რომელიც ახალგაზრდა ქართველმა ქალმა კომპოზიტორმა თამარ ფუტკარაძემ შექმნა, არის Facebook-თან დაკავშირებული ძალიან თანამედროვე პრობლემატიკასთან, ვირტუალურ სამყაროსადაც გარს და შემდეგ ნათელა სვანიძის მონოდრამას მეორე 7 საათზე მეორე კონცერტში უკვე შეგვისრულებს ნინო ჟვანია და კიდე სხვა ქალი კომპოზიტორები. შედეგსაც განვიხილავთ ნინო ჟვანიასთან და ეკა ჭაბაშვილთან ერთად. მე ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ კიდევ არაერთგზის იქნებით ჩემი გადაცემის სტუმრები. უღმესი მადლობა მობრძანებისთვის. სამწუხაროდ ჩვენი დრო ამოიწურა. დაუსრულებლად შემიძლია თქვენთან საუბარი ნამდვილად იმდენად საინტერესო და მნიშვნელოვან თემებზე საუბრობთ. ძალიან საინტერესო პრობლემებიც წამოჭერით. ნინო, ეკა, რომელსაც სჭირდება, რა თქმა უნდა, სატელევიზიო პლატფორმა და სწორედ ესეთი საუბრებით და დიალოგით შემდეგ აღმოიფხვრება ხოლმე ჩვენ ამის არაერთი მაგალითი გვაქვს. ნინო ჟვანია, პიანისტი, კონსერვატორიის ასოცირებული პროფესორი, ეკა ჭაბაშვილი, კომპოზიტორი, ფესტივალის სამხატვრო ხელმძღვანელი და ასოცირებული პროფესორი. სტუმრობდნენ გადაცემას ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა მათ. ცხადია მობრძანებისთვის და ძალიან საინტერესო მამოტივირებელი დიალოგისთვის. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხების განსახილველად. ბედნიერ სამუშაო კვირის საწყის გისურვებთ.